David Kakabadzis სახელობის სახვითი ხელოვნების გალერეაში მხატვარ მონუმენტალისტ ბერნარდ ნებიერძის ნამუშევრების პერსონალური გამოფენა მოეწყო. დამთვალიერებელ საშუალება ჰქონდა ცნობილი ქუთაისელი მხატვრის მიერ შესრულებული გრაფიკული და ფერწერულ ტილოებს გაცნობოდა. ბერნარდ ნებიერძე 48 წლის ასაკში გარდაიცვალა და წელს 75 წელი შეუსრულდებოდა. გამოფენაზე 80-მდე ნამუშევარი იქნა წარმოდგენილი. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნამუშევარია პანო, რომელიც ქალაქის ცენტრალურ ნაწილშია განთავსებული. Ოდარვაწლის მერე პირველად მოხდა ეს გამოფენა, ასე რომ გარდაიცვალა მამაჩემი, ოდარვაწლის მერე გაიხსნა ბაზრის კედელი პანო, კოლხიდა, რომელიც 11 წელიწადის ძერწავდა მის იმ გორელიეფებს და მისი გარდაცვალების შემდეგ აეგო ქალაქში. ხოდა ამ 28 წლის შემდეგ ქალაქის მერიამ დაგვაფინანსა და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. ძალიან კარგი გაკეთდა ქალაქში, რომ 28 წლის შემდეგ აკეთდა პირველი გამოფენა, მისი კატალოგიც გამოვიდა, რომელიც ქალაქ ქუთაისის მერიის დაფინანსებით გამოვიდა და ყველაზე შთამბეჭდავი ის არის, რომ დღევანდელ დღეს ქუთაისლობის დღეს გაკეთდა, იმიტომ რომ ფრანციას ძალიან ბევრი აქვს ქუთაისისთვის გაკეთებული და უფრო მეც გააკეთებდა ცოცხალი რომ იყოს კიდე.